გამარჯობა, ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ინტერაქტივს ვიწყებთ. მე ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია ვარ. ამ დროიდან კი თქვენ მოგისმენთ ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს ღია ეთერში ნომერზე 557 88 55 უკვე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ. აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი ოფიციალური ვიზიტით საქართველოში იმყოფება. ის უკვე შეხვდა პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს. ეს შეხვედრები გრძელდება, მოგვიანებით ბიძინა ივანიშვილთან არის შეხვედრა დაგეგმილი. ამ ყველაფრის პარალელურად ჩვენ მაყურებელს და რადიო მსმენელს უსვამთ შეკითხვას. თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ დავით გარეჯის დაბრუნების მცდელობა ყოველგვარი და გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტის ვიზიტის პარალელურად დღის წესრიგში დადგება დავით გარეჯის თემა. სწორედ ამ კითხვით მოგმართავთ თქვენ ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. რა არის ის მიზეზები, რის გამოც ამ ეტაპზე ჩვენ ვერ ვხედავთ ვერანაირ აქტივობას, ვერანაირ მცდელობას, სიტყვიერ განცხადებასაც კი ხელისუფლების მხრიდან, რომ დაბრუნებულ იქნას დავით გარეჯი. აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარია, მაგრამ დავით გარეჯი საქართველოა. გახსოვთ თქვენ ამ ლოზუნგით, ჩვენი გუნდის, ჩვენი მაყურებლის, რადიო მსმენელის მონაწილეობით არაერთი აქტივობა, არაერთი აქცია, ხალხმრავალი აქციები, მათ შორის დავით გარეჯში ჩავედით, ძალიან ბევრნი ვიყავით 10,000 ადამიანი და ეს ყველაფერი მაშინ ხელისუფლებამ წარმოაჩინა როგორც რაღაც ცუდად იქცევითო მტრულის აქციელი არისო, გვაცალეთ ბატონო, ვიბრუნებთ დავით გარეჯს ჩვენ თვითონო და ხელისუფლების მომხრეებმაც დაიჯერეს მაშინ, რომ ზედმეტი აქტიურობა არ იყო საჭირო, იმიტომ რომ ქართული ოცნება მოქმედებდა გარეჯის დასაბრუნებლად, მაგრამ არა. 2020 წლის არჩევნების წინა პერიოდში ეს თემა იყო უბრალოდ ერთ-ერთი წამოწეული, სადაც გვეუბნებოდნენ, რომ თუ არ გაიმარჯვებს ქართული ოცნება, მაშინ დავკარგავთ დავით გარეჯსო. აირჩია ხალხმა ქართული ოცნება, ნებით, უნებლიეთ, მანიპულაციებით, გაყალბებებით თუ არა, ეს ცალკე სადაო თემაა. და შემდეგ დაუწყებას მიეცა დავით გარეჯის თემა. აქვე უნდა გაცნობოთ, რომ ლაზარე ჯორბენაძე, რომელმაც გაზეთ ასავალ-დასავალს მისცა ინტერვიუ და თქვა, რომ ნანახი აქვს სპეციალური საიდუმლო დოკუმენტი, სადაც ჩანს, რომ ქართულმა ოცნებამ გაყიდა დავით გარეჯი, ეს პიროვნება ლაზარე ჯორბენაძე გუშინ საეჭვო გარემოებებში, როგორც სოციალური ქსელებით იწერება, გარდაცვლილი იპოვეს. პირველ რიგში ოჯახს უსამძიმრებ მე. პირველი ზარია, გისმენთ? ეთერში ხართ, დაიწყეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო ილია. დიახ. ეს რა ჩამოსული ახლა ისე თქვა ალიევი მაგ საქმეზეა ჩამოსული თუ სხვა? სხვა რაიმე სათქმელი ხომ არ გაქვთ? კი მაგ საქმელი. აგერგაჩო სასამართლო ინაკა სამხრეთ საქართველოს დაიბრო. აგერ იეთ აფხაზეთი გიდე 80,000 ჩამოვიდა. ეს ინფორმაცია გითხარით რაშია საქმე. დიდი მადლობა, ბატონი ალიევი საქართველოში ჩამოსულია ალბათ სხვა თემებზე, რაც საჯარო გამოსვლებიდან და ბრიფინგებიდან ისმის, აქ სტრატეგიული ურთიერთობების გაღრმავებას და პარტნიორობას უფრო შეეხო საუბარი. დავით გარეჯი არც უხსენებია, არც ქართულ მხარეს, არც აზერბაიჯანულ მხარეს. საერთოდ ეს დღის წესრიგში არ დგას, რა ბრიფინგებიც დღეს ჩვენ ვნახეთ. სულ სხვა თემებზე ისაუბრეს. ინტერაქტივში ასეთი თემა გვაქვს და კითხვა თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ დავით გარეჯის დაბრუნების თემაზე ყოველგვარი რეაგირება, სიტყვიერი განცხადებებიც კი აღარ ისმის. ზარია, გისმენთ? გაითიშა სამწუხაროდ, საქართველოში იმყოფება აზერბაიჯანის პრეზიდენტი ბატონი ალიევი. ამ შეხვედრების ფარგლებში გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ დავით გარეჯის თემა იქნება განხილული? აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარია, მაგრამ დავით გარეჯი ხო საქართველოა და ამიტომ კიდევ ერთხელ გვინდა ჩვენ შევახსენოთ ხელისუფლებას ეს თემა, რატომღაც პასიურობენ, ძალიან პასიურობენ ბოლო 6 წელია. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა. უნდა აი თავარი ითქვას, როდესაც მიწაზეა საუბარი,
როდესაც ოქტომბრის რევოლუცია მოხდა, პირველი დეკრეტი იყო მიწის ნაციონალიზაცია, ანუ სახელმწიფოზე გადაცემა. ჩვენთან როდესაც შეიცვალა სისტემა, ამ მიწასთან დაკავშირებული საკითხები დღემდე არ არის მოგვარებული და გადაწყვეტილი ვისია კონკრეტული მიწა, კონკრეტული კვადრატული მეტრი. ხო და არასდროს არ გადაწყდება ეს საკითხი თუ არ ფუნდამენტალურად თუ არ მოგვარდა 30 წლის წინ, ეხლა მაინც უნდა მოგვარდეს. თითოეულ კვადრატულ მეტრ მიწას უნდა ყავდეს კონკრეტული პატრონი, რაღაც გუნდის სახით, ოჯახის სახით, რაღაც საწარმოო სახით და ასე გავიგეთ. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდში ეს თემა განსაკუთრებით გაააქტიურა ხელისუფლებამ. სახელისუფლებო მედიამ ეკრანზე გააჩინა წარწერა დავით გარეჯის საქართველოს, სხვათაშორისო ეს უფრო ადრე ობიექტივმა გააკეთა და შემდეგ სახელისუფლებო მედიამაც მოგვბაძა და არჩევნების წინ გვეუბნებოდა ქართული ოცნება, რომ თუ ჩვენ აგვირჩევთ, დავით გარეჯს დავიბრუნებთ. ხოლო თუ ჩვენ არ აგვირჩევთ და კოლექტიურ ნაცმოძრაობას მისცემთ ხმას, მაშინ დავით გარეჯს დავკარგავთო. და ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობაში ყველას გულისხმობდნენ გარდა ქართული ოცნებისა. როგორ მოექცნენ იმ წელს მაგალითად პატრიოტთა ალიანსს, რომელიც დავით გარეჯის დასაბრუნებლად ძალიან დიდი აქტივობებით გამოდიოდა, მრავალათასიანი აქციებით გამოდიოდა და დავით გარეჯში 10,000 ადამიანი ჩავედით მაშინ. და მაშინაც ლოზუნგი იყო აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარია, მაგრამ დავით გარეჯი საქართველოა. და ახლა რა მოლოდინი გაქვთ? იქნება თუ არა განხილული თქვენი აზრით ეს თემა ბატონ ალიევთან საუბრისას და ქართული ოცნება რატომ აღარ ცდილობს არაფერს? 2020 წელს არჩევნებში გამოიყენეს ეს თემა არჩევნების წინ და ახლა მივიწყებული აქვთ და არაფერს არ აკეთებენ საერთოდ, რაც ზედაპირზე ჩანს. აქვე კიდევ ერთხელ მინდა მწუხარებით ვთქვა, რომ ლაზარე ჯორბენაძე გარდაცვლილი იპოვეს საკუთარ სახლში. ეს ის ბატონია, რომელმაც ასავალ-დასავალს მისცა ინტერვიუ და თქვა, რომ მე ვნახე დოკუმენტაცია, სადაც ჩანს, რომ ქართულმა ოცნებამ გაყიდა დავით გარეჯიო და ის ირაკლი კობახიძეს ადებდა ხელს. უსამძიმრებ ბატონი ლაზარეს ოჯახს, ძალიან სამწუხარო ამბავი გავიგეთ გუშინ. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით. ჩემი აზრით, ჩინო დავით გარეჯის პრობლემა იმიტომ არ მოგვარდა მაშინო. მაშინ მოხდა რაღაც გარიგება. აზერბაიჯანსა და ჩვენი თავრობას შორის. ეს დროებით მოვლენა იყო. ჩემი აზრით, მე მგონი ყველაფერი არ დაწავა და ყველა პრობლემა მოგვარდება და დავით გარეჯი მაინც დაგვიბრუნდება. იმიტომ რომ ერთი არ დაუშვებს იმას, რომ დავით გარეჯი დაიკარგოს. დიდი მადლობა თქვენს არისთვის. სხვათა შორის მე ინტერაქტივებს უძღვებოდი 2019-2020 წელს, მანამდეც ბუნებრივია, მაგრამ კარგად მახსოვს, როდესაც ეს თემა ასეთი აქტუალური იყო, ქართული ოცნების ზოგიერთი მხარდამჭერი რეკავდა ეთერში და გვეუბნებოდა, რომ თქვენ რაღაც არიცით, ამიტომ ჯობია გაჩუმდეთ, ვიბრუნებთ დავით გარეჯს. მოლაპარაკება შედგა და ვიბრუნებთ. აი ასეთ ინფორმაციას ავრცელებდა ქართული ოცნება მაშინ. ზარია ეთერში, გისმენთ? მოგესალმებით, ბატონო. გამარჯობა. კარგად მახსოვს, მე თვითონაც კარგით დავით გარეჯის თაობაზე როდესაც შეკრება იყო. და ხალხის მიკვირს, რომ კიდევ რო ჯერათ ამ ხელისუფლებისაგან, რომ კითხაობა კი არ უნდა გასო. ღმერთი არც არაფერს არ მოხსნებს, შენ თუ არ გაანძრიე ხელი, კაცო. ამათი დომა იქნება. ეს გეუბნებია და იქ საწინააღმდეგო საკეთებენ. ვეთმაქნას დაგვიბრუნდეს, მაგრამ ეგრე ახლა აიჰარლა თავისით არ. თუ რაიმე მცდელობა არ იქნა, თავისით არაფერი არ ხდება, გეთანხმებით. ბატონო ელიანა, მაგას ამბობს ზუსტად, რომ თუ იქნება რომ დაუშვათ, უნდა გამოვიდეს ამან და ამ საკითხებზე. ყდარიც უნდა გამოვიდეს გარეთ, ყდარი. მე ბევრი ვიცი. გვერდმა დაიფარო ჩვენ ქვეყანას რომ გაუჭიდეს ომში ომისთვის, მაგრამ იმდეს ვერაცნობიერებენ რომ იმისთვის რომ ქვეყანა კარგად იყოს და ეს ხელისუფლება მოვიწვიოს თავიდან, ფეხს ვერ გამოადმეინებ გარეთ, რა ხალხიანია მე არ გავიგე. დიახ.
მადლობა თქვენ ზარისთვის. ინტერაქტივი შეკითხვა ასეთია, თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ დავით გარეჯის დაბრუნების ყოველგვარი მცდელობა? რაში ხედავთ აქ მიზეზებს? ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა. რადიოში ვერ პოულობდა, არახობთ რადიოში? დიახ, რადიოში საიდან გვისმენთ, რომელ ქალაქში ბრძანდებით? თბილისში. რადიო 105 და 1 მოძებნეთ, ქალბატონო, წესით ყველაფერი რიგზე უნდა იყოს. ყოველთვის მე ტელეფონით გისმენდა ის რადიანი ვერ პოვა ადრე გისმენდით რადიო. ხელახლა მოძებნეთ FM 105 და 1 ქალბატონო. დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით. რადიოში ჩვენ მაუწყებლობთ როგორც ვიცი უწყვეტად მივმართავ ჩვენ საეთერო ჯგუფს, იქნებ შემატყობინონ თუ რაიმე პრობლემაა რადიოში და გამოვაცხადებ ამას. 557 88 55 88. გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? კარგით. ტელევიზორის ხმა ბრუნდება ეს პრობლემაა, ამიტომ უნდა დაგემშვიდობოთ. ხელახლა დარეკეთ, გთხოვთ და ტელევიზორს გამოურთეთ ხმა ბოლომდე. სხვათა შორის მე დღეს დილით ვნახე რამდენიმე ტელევიზიის საინფორმაციო გამოშვება შეგნებულად გავეცანი და გამაკვირვა იმან, რომ ზოგიერთი ტელეარხი, რომელიც ჩვენ გვიმტკიცებდა, რომ დავით გარეჯი საქართველოს არ არის, ანუ მტრულ განცხადებებს აკეთებდა ადრე. რამდენიმე წლის წინ 4, 5, 6 წლის წინ ამბობდა, რომ არა, დავით გარეჯი ეს საქართველოს არასდროს არ ყოფილა გვეუბნებოდნენ, ეს ტელევიზიები დღეს იყვნენ რაღაცნაირად გაცოფებულები, რომ აი ბატონი ალიევი ჩამოვიდაო და ქართული ოცნება დავით გარეჯის თემას, ამის დაბრუნების თემას რატომ არ აყენებს დღის წესრიგშიო? წარმოგიდგენიათ რასთან გვაქვს საქმე, რადონის ცბიერებასთან, რადონის უნამუსობასთან. ჯერ ეს არხები გვიმტკიცებდნენ, არ არის დავით გარეჯი საქართველოსიო და ახლა დღეს გაბრაზებული არიან, რატომ არ რეაგირებთო ქართულ ოცნებას ეუბნებიან დავით გარეჯის თემაზეო. მოკლედ პირდაპირ ეთერში გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული თემა, თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ქართულმა ოცნებამ ყოველგვარი მცდელობა დავით გარეჯის დაბრუნებისა? სიტყვიერ დონეზეც კი არ არის რეაგირება. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა, ელია. გამარჯობა. მე მინდა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ვისაუბრო. დღეს რა ხდება, როდესაც ილჰამ ალიევი ჩამოდის საქართველოში და ხდება არ აღიარებულ პრემიერ-მინისტრს, რომელსაც არავინ არ აღიარებს სოფლიოში და არავინ არ ხვდება და ლამის ყველგან ჩადიან იმისთვის, რომ ფოტოები გადაიღონ და გამოჩნდნენ სადღაც ვიღაცას ხელი დაუქნიეს, ფაქტიურად გახდნენ აღიარების ხამები. და ეხლა ამ დროს ილჰამ ალიევი ჩამოწვით დააკვირდით როგორი ბედნიერი სახეების ქონდათ მათ. ყაველაშვილი როგორ ბედნიერად უქმნა ხელს. არავინ არ აღიარებს ჩვენ ქვეყანას. და ამ დროს ილჰამ ალიევის დანახვაზე ფაქტიურად ხტუნაობდა და კოცნებს უგზავნიდა. და ეხლა დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ უნდა შეხვდეს ბიძინა ივანიშვილს. და ეხლა ამ ყველაფრის ფონზე, როდესაც ცივილიზებულ სამყაროს ეუბნები, რომ მე დემოკრატიული ქვეყანა ვარო და ამ დროს არაოფიციალურ ადამიანს ახვედრებ ოფიციალურ თანამდებობის პირს უცხოეთიდან, ეს ბილად რომ თქვა, არის სამარცხვინო და ძალიან დაბიო საქმე. ხოლო ვისაც ეხლა ჯერა რომ ამჟამინდელი მთავრობა ან ამავე პარტიით მოსული სხვა ადამიანი მოაგვარებს ამ პრობლემას, ბილად რომ თქვა, ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს მას გონებრივი თვალსაზრისით. საჭიროა ახალი პატრიოტული კონსერვატიული მთავრობის მოცულა ხელისუფლებაში, რომ დავით გარეჯის პრობლემა მოგვარდეს. და როდესაც ალიევთან დაჯდება პატრიოტი და მარიფათიანი ადამიანი, ის აუცილებლად მოაგვარებს ამ პრობლემას და არა ისეთი მმართველები, როგორიც არის დღეს არსებული
ძალიან სამართლიანი საქართველოს ისტორიაში შავი ათვლებით ჩასაწერი ადამიანები. მადლობთ. დიდი მადლობა თქვენს არისთვის. თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ დავით გარეჯის დაბრუნების ყველანაირი მცდელობა, სიტყვიერი განცხადებებიც არ ისმის და გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ დღეს თბილისში მყოფი აზერბაიჯანის პრეზიდენტის ილჰამ ალიევის ვიზიტის პარალელურად დღის წესრიგში და განსახილველ საკითხთა შორის მოხვდება დავით გარეჯის საკითხი. 2020 წლის არჩევნების წინ ქართულმა ოცნებამ სწორედ ეს თემა გამოიყენა ყველაზე მთავარ თემად. არანაირი დაპირება არ ქონიათ, არანაირი პროგრამა არ ქონიათ. ერთადერთი რაც გვესმოდა მთელი წინა პერიოდის განმავლობაში ეს იყო, რომ თუ ჩვენ არ აგვირჩევთ, მაშინ დავით გარეჯს დავკარგავთ. გავიდა 2020 წლის არჩევნები. 6 წელია გასული. და რა ხდება ახლა? აი ამ კითხვებს ვსვამთ. ზარია, გამარჯობა. დიახ. მადლობთ, დიდი მადლობა ზარისთვის ცუდად ისმოდა, მაგრამ იმედია ეთერში მაყურებელმა და რადიო მსმენელმა გაიგო თქვენი სათქმელი. არაერთი აქცია გამართა ჩვენმა გუნდმა ობიექტივმა ამ თემასთან მიმართებაში. აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარია, მაგრამ დავით გარეჯი ჩვენი ნაწილია. აი ეს ლოზუნგები გქონდა ჩვენ და დღესაც იგივე აზრზე ვართ. ზარია ეთერში გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით. მადლობა დიდი. მადლობთ. ლოვი შოჩალოგინებული მუხრებს განთებაგამჟა ვერს დავდივა ვერს წგები ვერს ტუალეტში გავდივა ჯანმრთელობას გისურვებთ ჯანმრთელობას თბილისში ვიყავი გამოვიდა რა როგორც დავიქრე მაშინ კაველი მაშინ როგორც იყო მითხრეს რომ სისხლი არ უძგება და ვიტყვი რომ სისხლი ნორმალურია სამჯერ ავიღე სისხლი სისხლი არის ნორმალურია დავჯექინე ვაივაგახეთ ჩემო ბატონო ეს პირდაპირ ეთერია მოდით ამ თემებზე თუ გნებავთ ეთერის გარეთ გაგესაუბრებით მაგრამ ჩვენს თემაზე ხომ არ გსურთ რამის თქმა გაითიშა ჯანმრთელობას გისურვებთ მადლობა ზარისთვის 557-58-55 შეგიძლიათ თქვენი პოზიცია გვითხრათ ამ თემასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ რატომ აღარ ხდება დავით გარეჯის საკითხზე საუბარი მით უმეტეს ახლა ძალიან კარგი შანსი აქვს ქართულ ოცნებას რომ ბატონი ილჰამ ალიევი თბილისშია და განსახილველ საკითხად შემოიტანონ ეს თემა და დაიწყოს მუშაობა საზღვრის საბოლოო დაზუსტებაზე და რაც ჩვენია, ჩვენი იყოს, რაც აზერბაიჯანის არის, აზერბაიჯანის იყოს სამართლიანად მოხდეს ამ თემის გადაწყვეტა. აი ამაზე უნდა ისაუბრონ აუცილებლად ჩემი აზრით, მაგრამ ბრიფინგი გამართეს დღეს ერთობლივი ბატონმა კობახიძემ და ბატონმა ალიევმა. ერთი სიტყვა არ თქმულა დავით გარეჯზე, ხო? და ეს ჩვენ გვაწუხებს ძალიან და გვაშფოთებს. გული გვტკივა, ჩვენი სამშობლოა, ჩვენი ნაწილია. დავით გარეჯი და ამიტომ ზარია ეთერში გისმენთ? ალო ეთერში ხართ გისმენთ? მოგესალმებით ბატონო ილია მოგესალმებით გამარჯობა თქვენ თვითონ ვერ ხვდებით რატო არ აყენებთ ოცნება მაგრამ მე კი ხვდები და ეჭვები მაქვს მაგრამ თქვენ რა სიტყვით მე იმას ვიტყვი რასაც თქვენ ფიქრობთ ბატონო ილია დიახ იმით დააყენებთ მაგსაკეთ გადაგიკეთებ გაზს არ მოგაცნით ნავთობზე რუსეთი არ გვინდაო და საიდანაც მივიღებთ მერე და როგორ იქნება დიახ დიდი მადლობა ყურადღებით დიდი მადლობა თქვენს არისთვის გასაგებია მაგრამ პოლიტიკა თქვენ ხომ იცით ჩემო ბატონო რომ დიპლომატიას გულისხმობს და ამ დიპლომატიას ბევრი ბერკეტები აქვს ასე ვთქვათ დავით გარეჯი საქართველოს რომ არის ეს არ არის შემხებლობაში ჩვენი ბუნებრივი აირით მომარაგებასთან რა თქმა უნდა მაგრამ თუ მაინც და მაინც ასე დადგა საქმე დღის წესრიგში რომ თუ ჩვენ დავით გარეჯზე რამეს ვიტყვით ამის გამო
ბუნებრივი აირის მიწოდება შეგვიწყვეტენ, ჩვენც გვაქვს გარკვეული ბერკეტები, რომ რაღაც შევუწყვიტოთ სხვას და არ გავატაროთ მისი რესურსები ევროპისკენ. თუმცა ეს უკიდურესი ფორმებია და აქამდე არ მივა საუბარი, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ მეგობარი ქვეყნები ვართ, მეზობლები ვართ, მეგობარია ჩვენი აზერბაიჯანი და მშვიდობიანად, საქმიანად შეგვიძლია ამ პრობლემაზე მსჯელობა. ამის თქმა მინდა და ხელისუფლებამ უნდა დაინახოს ეს გულის ტკივილი ქართველი ხალხისა და ბატონ ალიევთან, ჩვენს მეგობართან ისაუბროს ამ საკითხის გადაჭრის გზებზე. ზარია ეთერში, გამარჯობა. ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. მისმენ? ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და უფრო კარგად მოგისმენთ. ხო, ესა და ისე. მენიაზიეთია ქალბატონი გარდა. მე მგონია რომ ზუსტად მაგსაკითხები შემოსულები და მოლაპარაკებაც მიდის და ყველაფერი კარგად იქნება. და რატომ გვიმალავენ თუ ასეა? არ გვიმალავენ, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა, ქალბატონო. დაასრულეთ? კარგით. მე ზუსტად ასეთი ზარები მახსოვს 2019 წელს ამ ეთერში. როდესაც გვეუბნებოდნენ, რომ აი თქვენსავით ვინც ფიქრობს ისეთი ადამიანები, ყველაფერი გადაწყვეტილია ილია, ნუ ნერვიულობ, ჩვენ ვიბრუნებთ დავით გარეცო. აი თქვენსავით მეუბნებოდნენ ამ ეთერში ქართული ოცნების მომხრეები. მაგრამ მას შემდეგ გავიდა ზუსტად 7 წელი. 7 წელი ცოტა დრო არ არის. ჩვენ დასაკარგი დღეები, საათები, წუთები არ გვაქვს, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრ დროს ვკარგავთ, მით უფრო მეტად ვშორდებით გარეცსაც, სოხუმსაც და ცხინვალსაც. და ვერანაირ მოქმედებას ვერ ვხედავთ ჩვენ ამ საკითხების გადაჭრის თვალსაზრისით, სამწუხაროდ. ზარია ეთერში, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გძალდები? გამარჯობა, მადლობ, თავად როგორ გიგითხოთ? ერთმა გარგად გავყოფოთ, ერთმა გაიხარეთ. დავით გარეჯი საქართველოა ზამია და აუცილებლად უნდა იყოს ეს საკითხი, აუცილებლად შემოდავიგო. გაიხარეთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სხვათა შორის საქართველოში რამდენჯერმე ჩამოფრინდა ბატონი ალიევი და ვერც ერთ ჯერზე ჩვენ ვერ დავინახეთ, რომ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან იყო ვთქვათ დავით გარეჯის საკითხის აქტუალიზება, სამუშაო ჯგუფის შექმნის მცდელობა ან რაიმე ინიციატივა დავით გარეჯთან დაკავშირებით არ ყოფილა. ჩვენ მეგობრულად დიდი პატივისცემით უნდა ვესაუბროთ ჩვენს მეგობარ აზერბაიჯანს, რომ გვჭირდება ამ საზღვრის დაზუსტება. ეს არის ჩვენი ერისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხი. და გადავწყვიტოთ ეს თემა, მაგრამ არც კი საუბრობს ქართული ოცნება ამაზე, საერთოდ იგნორირება. რატომ ხდება ეს იგნორირება, ზუსტად ეს შეკითხვა გვაქვს. გისმენთ? ილია ხელმეორედ შემოვედი. დიახ. აი ახლა ზარები შემოდის და უიმედო ზარები. აი ასეთი თქმულება არსებობს. აქისგან შეუძლებელი, ღვთისგან ყველაფერი შესაძლებელია. შვილო შეიძლება უცებ ისე შემოტრიალდეს სიტუაცია 140 გრადუსი, რომ შენ სიგიზემდე მიხვიდე და დაბრუნდეს აფხაზეთის დავით გარეჯი და ყველაფერი მოგვარდება მერწმუნე და ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა. მადლობთ მოსმენით. დიდი მადლობა, ჩვენც ამის იმედი გვაქვს ქალბატონო, მაგრამ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ღვთის იმედად ვართ, ბუნებრივია, თუმცა ვალი გვაქვს, მოვალეობა გვაქვს და ჩვენც ხელი უნდა გავანწრიოთ, რომ რაღაც გამოვიდეს. თორემ ღვთის ნების, ღვთის დაშვების გარეშე ჩვენს ცხოვრებაში საერთოდ არაფერი ხდება. მაგრამ ამ ლოგიკით მაშინ შეგვიძლია დავждეთ და არაფერი არ ვაკეთოთ და დაველოდოთ ამას და ღმერთი ამას არ გვეუბნება, ღმერთი ჩვენც გვაკისრებს ჩვენს გასაკეთებელ საქმეს. ჩვენც პირადად თითოეულ ადამიანს გვაქვს მოვალეობა, რომ ჩვენი წილი საქართველო დავიცვათ. ასე რომ ღვთის შეწევნით მეც დიდი იმედი მაქვს, რომ გარეჯსაც, სოხუმსაც და ცხინვალსაც დედა სამშობლო აუცილებლად დაიბრუნებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, ვისურვებდი, რომ ამ კუთხით ჩვენს ხელისუფლებას გარკვეული ძალისხმევა გამოეჩინა.
5-5-7-95-58 პირდაპირ ეთერში ვართ. რას ფიქრობთ დავით გარეჯის თემის ირგვლივ არსებულ ვითარებაზე, ანუ სრულ დუმილზე, რასაც იჩენს დღევანდელი მმართველი გუნდი და რა არის თქვენი გამოსავლის გზები ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ უნდა გამოინახოს გამოსავალი, სწორედ ეს თემები და კითხვები გვაქვს დღევანდელ ინტერაქტივში. დაველოდოთ მორიგზარს, ახლა ხაზი თავისუფალია როგორც ჩანს და ველოდებით რას იტყვის შემდეგი მაყურებელი ან რადიომსმენელი. შეგახსენებთ ჩვენს ნომერს 557 88 55 88. თქვენ გვისმენთ როგორც რადიო 105-სა და 1-ზე დედაქალაქში, ასევე ტელევიზიით გვიყურებთ მთელ საქართველოში. სამძიმარე მინდა ვთქვა კიდევ ერთხელ, ლაზარე ჯორბენაძე გარდაიცვალა. ეს ის ბატონია, რომელმაც ძალიან სკანდალური და ასე ვთქვათ, შემაშფოთებელი განცხადება გააკეთა დავით გარეჯთან დაკავშირებით. თქვა, რომ მე პირადად ვნახე ის დოკუმენტები, სადაც ჩანს, რომ ირაკლი კობახიძემ ხელი მოაწერა დავით გარეჯის გაყიდვის საქმესო და აი გუშინ ღამე ეს ბატონი გარდაცვლილი იპოვეს საკუთარ სახლში. რა მოხდა, როგორ მოხდა, რა არის აქ მიზეზები მისი გარდაცვალების, ალბათ ამას გამოძიება იტყვის და ალბათ ამას უფრო ოჯახის წევრები და ახლობლები იტყვიან. მე არ მაქვს არანაირი ინფორმაცია დაზუსტებული. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ხაზე ვარ, ხო? ეთერში ხართ, დიახ? ესამე უსმენდი და შეიძლება ხოლმე გადაცემს ყოველთვის ვერ ვახერხებ დარეკოს. საუბარი ყოველთვის პრეტენზიებიცა და მე ერთგვარად დამამშვიდებელი საუბრებიც მოდის იქიდან თითქოს ჩვენის მთავრობა ყავდეს. ჩვენ მთავრობა არ აყვავს. არც წინა იყო ჩვენი მთავრობა, არც იმის წინა. და სულ ყველანი თავს აგრძელებენ როგორც სამსახურში. ვიღაცა ჰყავს ერთი დირექტორი უფროსი, იმასგან ნება მიცემულია, რომ გაყიდოს საქართველო. ნაწილი. ასე რომ ჩვენ ამ მთავრობის იმედზე კი არა, რაღაც უნდა მოხერხდეს, რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. დიახ. დიდი მადლობა. გასაგებია თქვენი შეხედულება. გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ ბატონი ალიევის ვიზიტის ფარგლებში დავით გარეჯის საკითხი განსახილველ საკითხად იქნება წამოყენებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეკითხვაა დღეს. ბატონი ალიევი თბილისშია, ის შეხვდა საგარეო საქმეთა მინისტრს, თბილისის მერს, შემდეგ პრეზიდენტს, ბოლოს პრემიერ-მინისტრთან ერთად ბრიფინგი ჰქონდა და ახლა უკვე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილთან იგეგმება მისი შეხვედრა. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. არაფერი არ გიყვება. ვიგარეში აცენების გარდა. უნდა ვიგარეში აცენდა მოვიწოდოთ პროზენტს ამობა, თორე დაგუპავენ. ნიკეთ უყურებ ამაგზომაძე მეგობარი, საკომისარი მეგობარი, მაგრამ ისე გვარცელო მიტერ პროდუ მასწავლებელი საკუთარ მიტერ ეკრანთქალტი ამოდანუცია მეთმარებდა ჩორდებიან გადაწყვეტა და შენიშნებიან. მადლობა დიდი, გავიგეთ თქვენი სათქმელი. 2019-დან 2020 წლის არჩევნების წინა პერიოდამდე ქართულმა ოცნებამ გაააქტიურა დავით გარეჯის თემა. სახელისუფლებო მედიამ საკუთარ ეკრანზე წარწერა გამოაჩინა გარეჯის საქართველო ასეთი. ჩვენ გვესმოდა ასეთი პირდაპირიც და ირიბი პროპაგანდაც, სადაც გვეუბნებოდნენ, რომ თუ ქართულ ოცნებას არ აირჩევთ 2020 წლის არჩევნებში, თუ ჩვენ არ გავიმარჯვეთ, მაშინ გარეჯს დავკარგავთო გვეუბნებოდნენ. და აირჩია ხალხმა თუ არ აირჩია, თუ როგორ მოხდა გაყალბებით, თუ გაუყალბებლად ეს ცალკე თემაა, მაგრამ მოვიდნენ უმრავლესობაში, ხომ? 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში. მე რა ხდება 6 წლის განმავლობაში? ზარია ეთერში გისმენთ? არ არის კავშირი სამწუხაროდ და მთელი ამ 6 წლის განმავლობაში უკვე ეს თემა ისე ჩააქრეს და ისე მიაძინეს, რომ თითქოს ყველაფერი კარგად გადაწყდა საქართველოსთვის.
არა და არაფერი არ გადაწყვეტილა. ზარია ეთერში, გისმენთ? ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და ხელახლა დარეკეთ. 557 88 55 88. თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ დავით გარეჯის დაბრუნების ყველანაირი მცდელობა? ეს თემა და ეს კითხვა გვაქვს დღეს გადაცემაში. აგრეთვე ქვეკითხვის სახით ვსვამთ ასეთ საკითხს. ბატონი ალიევის ვიზიტის პარალელურად იქნება თუ არა დაყენებული დავით გარეჯის თემა და უნდა იქნას თუ არა დაყენებული ეს თემაც. აი ეს მნიშვნელოვანი თემები გვაქვს დღეს. ზარია, გისმენთ? გესმით ჩემი? მესმის თქვენი ხმა დაიწყეთ? თქვენ რა თემას გაქვთ ახლა გამოწეული? დიახ. და მე მინდა გულის ტკივილით შევეხო ამ თემას, იმიტომ რომ სამწუხაროდ სიმართლეს გაღადებ, რომ 6 წელი არაფერი არ გაუკეთებია და კიდევ სამწუხაროდ დაემატება წლები და არაფერს არ გააკეთებიათ. ის კაცი ყველა უბრალოდ არ არის მკვდარი დღეს თქვენ ახსენეთ. ამიტომ ბრძოლის უნარიანი ხალხი სამწუხაროდ კარები არის გახსნილი დიდი ხანია მათთვის და რამოდენიმე დაცემილები კანტიკონდათ რომლებიც ფაქტიურად ვერაფერს ვერ ვიზავს ბედეროს. დაუჩვენთ ისინი გარეთ, დანარჩენი დაიწირეს და ყავს ისეთები დარჩენილები საქართველოს როგორებიც უნდათ რომ ყავდეთ მონებით ზედაპირ მნიშვნელობით. სამწუხაროდ ქართული სულისკვეთება ბრძოლის უნარიანი ხალხი არ არის. ერთი სიტყვით არ მინდა რომ ისე გამოვიდეს რომ ნეგატიურად დავასრულე ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა ყოველთვის აქვს ბრძოლას აზრი არასოდეს არ დავაუყრით არხვალს. ალიევის სამოსვლა რას უკავშირდება მე მგონი აქ ცოტა სხვა თემა არის საერთოდ არ აინტერესებს ამათ დავით გარეჯის და დავით გარეჯის სასაუბრო ბიძინა ივანიშვილის აფეხდებოდა. ერთი სიტყვით აქ სხვა თემაზე მიმდინარეობს საუბარი, უფრო მე ვფიქრობ რომ აქ საომარი ვითარებებთან არის დაკავშირებული კიდევ სიტყვი და კიდევ სიტყვისნავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ფაქტორს მოქმედებს ამერიკა ირანის მიმართებაში ახლა რა ხდება. და აქედან გამომდინარე გამოგზავნებული არის რომ რაღაცა უნდა გადაწყვეტონ ისეთი რომელი გადაწყვეტილება ფაქტობრივად არ გააზარალებს საქართველოს. დავარაუდოთ ასე ვთქვით რომ რაღაცა უნდა დაალაგდეს სწორედ. გარეგზე აქ საუბარი დაიწყოს ხალხს. მადლობა დიდი. მადლობა. მით უმეტეს დავით გარეჯის თემაზე აქეთ არ ჩამოფრინდებოდა ბატონი ალიევი, იმიტომ რომ ახლა ამ გარეჯის საკითხს ვხედავთ რომ საქართველოს სასიკეთო პირი არ უჩანს. ამ ტერიტორიას ახლა აზერბაიჯანი აკონტროლებს და ასე ვთქვათ გამარჯვებული ამ საკითხში აზერბაიჯანია. და აქეთ არ ჩამოვიდოდა რომ ეთხოვნა ჩვენთვის რომ აი დაგიბრუნებთ ხომ არ გინდათ დაგიბრუნოთ ამ მიზეზით ბუნებრივია არ ჩამოვიდოდა ბატონი ალიევი. აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარია, მაგრამ დავით გარეჯი საქართველო. აი ამ ლოზუნგით ჩვენ ბევრი აქცია გავმართეთ, დავით გარეჯშიც ჩავედით ჩვენი გუნდის წევრები, დიდი აქტივობები გავწიეთ და ამ დროს ქართული ოცნება გვეუბნებოდა გაჩუმდით თუ არაფერი არ თქვათო. ჩვენო ვალაგებთ ყველაფერსო, ყველაფერს გადავწყვიტავთ კარგადო. აი ამას ამბობდა 2019-2020 წელს. შემდეგ არჩევნებში წინასაარჩევნო თემად გამოიყენეს გარეჯი. ყველაფერი დაივიწყეს. რატომ ხდება ეს თქვენი აზრით? გისმენთ? გამარჯობა ბატონო ილია. გამარჯობა. შეძრული ვარ ლაზარე ჯორბელაძის გარდაცვალების გამო. გულის ტკივილით უსამძიმლებ მის ოჯახს და გაზეთ ასავალ დასავალს, რომლის სისტემატიური მკითხველი ვარ. სულ მოუთქმელი ველოდი ბატონი ლაზარეს წერილებს. ჩემი აზრით ამ მთავრობამ ყველაფერს წითელს გადააბიჯა. ნახვამდის. მადლობთ ქალბატონო, დიდი მადლობა ზარისთვის. მართლაც სამწუხარო ინფორმაცია, ბევრი ეჭვის შესახებ იწერება სოციალური ქსელებით. მისი მეგობრები და ახლობლები ეჭვს გამოთქვამენ და მე არ მინდა ჯერ ვისაუბრო ეჭვებზე, ვიდრე თქვათ კარგად არ გავერკვევით საკითხში. ეს იყო მორწმუნე კაცი. ეკლესიებს აშენებდა. მარხულობდა. შეუძლებელია მას თავი მოეკლა.
ასე წერენ სოციალურ ქსელებში. და რა მოხდა სინამდვილეში, უნდა გაირკვეს ეს. შეგახსენებთ, რომ ეს ბატონი სენსაციურ განცხადებებს აკეთებდა დავით გარეჯის თემას სწავლობდა და ამბობდა, რომ მან საკუთარი თვალით ნახა დოკუმენტი, რომელსაც ხელს დღევანდელი ხელისუფლების წევრები აწერდნენ და ამ დოკუმენტის მიხედვით ირკვეოდა, რომ დავით გარეჯი საბოლოოდ გაყიდეს. ვერაფერს ვერ ვამბობ, მხოლოდ ფაქტებს გიყვებით. ვერანაირ შეფასებას საქმე ვერ გავაკეთებ. ზარია, გისმენთ? ალო, ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობათ. დიახ. თქვენ დავით გარეჯის პრესკები ნანახი აქვთ? რისით გმაგნებავთ, განაგრძეთ გთხოვთ. არა, ნანახი გაქვთ? მე რა მაქვს ნანახი არ არის საინტერესო, თქვენ რას გვეტყვით? არა, მე რას გეტყვით, რომ ქართულ პრესკებს არ გვანან, არ განან. და გასწოთ სააკაშვილის დროს დაამტკიცა თითქოს რომ მართლაც ეს საქართველოს არ ეკუთვნის. ნახეთ აი ეს პრესკები დაავს საქართველოს პრესკებს. კარგით, არ გინდათ ახლა ასეთი ლაპარაკი. დავით გარეჯი არის ისტორიული საქართველოს ისტორიული ნაწილი. ეს თქვენი აღქმები რას გავს და რას არ გავს. არ ვიცი, რას უნდა მივაწეროთ. მე თქვენმა ზარმა გამახსენეს სხვათა შორის დღევანდელი ამბები. რამდენიმე ტელევიზია, რომელიც წინა წლებში სიუჟეტებს ამზადებდა, რეპორტაჟებს და გადაცემებს ამზადებდა, სადაც ამბობდა, რომ დავით გარეჯი საქართველოს არ არისო. აი ასეთმა ტელევიზიებმა დღეს გაიოცეს. ჩამოვიდაო ბატონი ალიევი და ქართულმა ოცნებამ გარეჯის დაბრუნების თემა რატომ არ დააყენაო დღის წესრიგშიო, გაბრაზდა ეს რამდენიმე არხი. შეთქვედალოცვილებო, რამდენიმე წლის წინ ირწმუნებოდით, არ არის დავით გარეჯი საქართველოო და ახლა შეიცვალეთ აზრი? თუ შეიცვალეთ, მიხარია, მაგრამ რაღაც არ მგონია რომ შეიცვალეთ. უბრალოდ ყველაფრის გამოყენება გინდათ ხელისუფლების საზიანოდ და ამას უზნეოდ აკეთებთ. თორემ ხელისუფლება რომ არ არის, ვთქვათ, დასაცავი ამ თემაში ეს ფაქტია. ზარია ეთერში გისმენთ? ჩემს გარე ხوارა ზავით. თქვენ ხართ ეთერში გისმენთ? ბატონო ილია, წინა გამოსვლენა რანა რო საუბრობენ რალიაო, ტელეფონის და საუბრობენ რალიაო. იმარა ტელევიზორს გამოურთეთ ხმა ტელევიზორს ბატონო. ტელევიზორს რომ არ გამოურთეთ ხმა, ამიტომ გაგითიშეთ, მაპატიეთ დიდი ბოდიში რომ გაგითიშეთ კიდევ ერთხელ თქვენი ტელევიზორის ხმა ბრუნდებოდა და ამიტომ ვერ გგებულობდით სათქმელს ნორმალურად. 557-88-45-88. თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ დავით გარეჯის დაბრუნების ყოველგვარი მცდელობა? რატომ არ მოქმედებენ, რატომ არ რეაგირებენ, განცხადებების დონეზე მაინც რატომ არაფერს ამბობენ, რაში ხედავთ აქ მიზეზებს და გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ დღეს ახლა ბატონი ალიევი, ჩვენი მეზობელი, მეგობარი ქვეყნის აზერბაიჯანის პრეზიდენტია საქართველოში და ფიქრობთ თუ არა, რომ დავით გარეჯის საკითხი დღის წესრიგში დადგება მასთან საუბრისას, რომ საზღვრის დამდგენი კომისიის მუშაობა განახლდეს, აქტიური მუშაობა წარიმართოს ამ კუთხით და სამართლიანად გადაწყდეს ობიექტურად ეს საკითხი, როგორც ქართველი, ასევე აზერბაიჯანელი სპეციალისტების ჩართულობით. ზარია ეთერში გისმენთ? გისმენ? ეთერში ხართ, გისმენთ? ო, ძალიან კარგი გელეცვალები. მე, იცი რას გეტყვი? თქვენი კაცი ვზავით, მაგრამ ოპოზიცია იყო ნორმალური პარლამენტში. მაქსიმს გაკეთებენ. საერთოდ ყველაფერს ოპოზიცია ზმაო. აი რა გააკეთო. ეხლა გეხარ თქვენ ლაპარაკ. აი რა შენ ლაპარაკს რა 70 და 80 წლის ხალხი რო გირეკა. მარტო ეგენეთვარე. კარგით, მადლობა, ცუდად ისმის სამწუხაროდ. იცით რა, ტელევიზიის საქმიანობას და ჟურნალისტის საქმიანობას ყოველთვის აქვს მნიშვნელობა და აზრი. ამ ლოგიკით მაშინ, აი რომ გამოდის ახლა პრემიერ-მინისტრი და ლაპარაკობს, რა აზრი აქვს? ან საერთოდ ლაპარაკს რა აზრი აქვს თქვენი ლოგიკით მაშინ?
არანაირი აზრი არ გქონია არაფერს. გავთიშოთ ტელევიზიები, გამოვხდოთ რადიო სიხშირეები და დავხუროთ ყველა გაზეთი და მასმედიის ყველა საშუალება, დავსხდეთ სახლში და ვიждეთ სიბნელეში მაშინ. და ეს ყოფილა გამოსავალი. და მეორეს მხრივ კიდევ ძალიან გთხოვთ ჩვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს, თუდად ნუ შეეხებით. ჩვენთვის ძალიან საამაყოა, რომ ამ ქვეყნის გამორჩეული ნაწილი საზოგადოებისა, ყველაზე გამორჩეული ბრძენი უფროსი თაობის წარმომადგენლები უფრო ხშირად გვირეკავენ ამ ეთერში. ყველაზე მეტი ცოდნა, გამოცდილება და განათლება უფროსი თაობის წარმომადგენლებს აქვთ და არა ვთქვათ ახალგაზრდებს, რომლებმაც ჯერ უნდა გაიარონ მთელი ცხოვრება და მიიღონ ეს სიბრძნე. ასე რომ ძალიან საინტერესოა მათი შეხედულება, მათი აზრი და ამ გადაცემას ყველა უსმენს როგორც მთავრობა, ასევე ოპოზიციაც და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი. და ბევრი შედეგი მოუტანია ამ გადაცემის არსებობა სხვათა შორის, მინდა დაგარწმუნოთ, დაჟინებით დაგარწმუნოთ. ზარია, გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ? კარგით, უნდა გაგითიშოთ დიდი ბოდიში, ტელევიზორის ხმა ბრუნდებოდა და ეს ხარვეს გვიქმნის, ამიტომ გაგითიშავთ ახლა. ხელახლა დარეკეთ, დიდი სიამოვნებით მოგისმენთ, მხოლოდ ერთი თხოვნა გაითვალისწინეთ, გამოურთეთ რადიოს ან ტელევიზიას ხმა. 5-5-7-88-55-88. თქვენი აზრით, რატომ შეწყვიტა ხელისუფლებამ ყოველგვარი მცდელობა გარეჯის დაბრუნების თემაზე? გარეჯის დაბრუნების ყოველგვარი მცდელობა. გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ დღეს ეს საკითხი ბატონ ალიევთან შეხვედრის დროს იქნება განხილული. მეგობრულად, როგორც მეგობარ შეეფერება ჩვენს აზერბაიჯანს, ჩვენს მოძმე მეგობრულ ქვეყანას, ისეთ კონტექსტში, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვამბობთ, რომ რაღაცა საკამათო ან რაღაც აგრესიული ფორმით. არა, მეგობრულად, რაღაც ზომები რომ მივიღოთ, რაღაც გადავწყვიტოთ ეს პრობლემა, რაც გვაწუხებს სამართლიანად. ზარია, გამარჯობა. გამარჯობა. ყველაზე კარგად თვითონ ალიევმა იცის, რომ არ ეკუთვნის ეს ტერიტორია და კარგი იქნება მაგით და პირდაპირ თქვას, რომ ეს არის თქვენი ტერიტორია და მორჩება ეს საკითხი რა. აი ძელი აზრი ეს არის. აი ჩვენი თავრობის კიდე არც იმდენა რომ ვაცი დააყენებს კიდევაც მაგ საკითხს რა. მადლობა. მადლობა დიდი საერთთვის. თუ ჩვენ არაფერი მოვიმოქმედეთ, არავინ არ შეგვეხვეწება აქეთ, რომ მობძანდით ბატონო, დაგიბრუნებთ რამესო ან წაიღეთ თქვენიაო, ასე არ ხდება. თუ არაფერი არ ქენი, დაჯექი და ჰაერში იყურე. რას უნდა ველოდოთ ჩვენ? რომ მოვა, ვთქვათ, რუსეთი და გვეტყვის სოხუმი და ცხინვალი დაიბრუნეთ თქვენიაო, ან ოსები და აფხაზები გვეტყვიან, უი, როგორ შეუცდარო ვართ ჩვენ, თქვენთან გვინდა ცხოვრება და გამოიქცევიან? თუ არაფერს არ გავაკეთებთ, რაიმე ზომას არ გადავდგამთ, რა შეიცვლება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს ცხოვრებაში? დღეს გვარწმუნებს ხელისუფლება, ყველაფერი კარგად არისო, ძალიან სწორი პოლიტიკით მივდივართო, ყველა სფეროში წარმატება გვაქვსო. არა და პირიქითაა სამწუხაროდ ყველაფერი. ყველა სფეროში უკუღმა დაატრიალეს ყველაფერი, ყველა სფეროში წარუმატებლობა გვაქვს. ფასებს გავაიაფებთო, ძვირდება. არც სოხუმის და ცხინვალის და გარეჯის კუთხით აკეთებენ არაფერს. არც ეკონომიკური მდგომარეობა არ უმჯობესდება, არც ადამიანის უფლებები, არც სასამართლოს სფეროშია რამე. არაფერი კარგი არ გაუკეთებიათ. განსაკუთრებით ბატონი კობახიძის პერიოდში ამოყირავდა ყველაფერი. სხვა პრემიერ-მინისტრების დროს ქართული ოცნების ასეთი ცუდი მდგომარეობა არ მახსოვს. ზარია ეთერში. ტელევიზორს გამოურთეთ ხმა და ხელახლა დარეკეთ. მოვიცადოთ, დაველოდოთ მორიგ მაყურებელს თუ რადიო მსმენელს. ეთერშია ობიექტივი, თქვენ ინტერაქტივს უსმენთ და უყურებთ. გამარჯობა, გისმენთ? კარგით, ეს არის გავთიშოთ უნდა, იმიტომ რომ ტელევიზორის ხმა დაბრუნდა, როგორც კი შემოგხვედით. ჩვენ ძალიან მარტივი წესი გვაქვს, შევახსენებ მაყურებელს და რადიო მსმენელს, როგორც კი ეთერში დარეკავთ, ხმას თუ არ გამოურთავთ ტელევიზორს ან რადიოს, მაშინ ავტომატურად ითიშებით ეთერიდან. ამიტომ გთხოვთ, ნუ თქვენ დაბრკოლდებით და ნუ სხვას დააბრკოლებთ. ზარია, გისმენთ? ალო. გამარჯობა, ეთერში ხართ? კარგით. ტელევიზორის ხმა ბრუნდება ალბათ, ან რადიოს. გაითიშა ესეც, ეს არის. მაპატიეთ, რატომღაც არ გსურთ, როგორც ჩანს ჩემი თხოვნის მოსმენა და მეც ასეთივე შეუვალი ვიქნები, ყველა ზარს
დავემშვიდობებით, სადაც ეს პრობლემა იქნება. გამარჯობა, გისმენთ? გამარჯობა, ჩემო ბატონო, გისმენთ? ბატონო ილია, დიახ. გარეჯის დამბრუნებელი არავინ არ არის. მაგის იმედი მოგეწება და ეს თავმა მოღაიატა ესე ვიცოდე. დაამატებთ რამეს? კარგით. დიდი მადლობა ზარისთვის. 557 88 95 ეს ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია. ძალზედ მტკივნეული და პრობლემური საკითხი გვაქვს დღეს, რისი აქტუალობაც კიდევ ერთხელ დავაყენეთ ჩვენ ობიექტიურმა დღის წესრიგში. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი მეგობარი ქვეყნის აზერბაიჯანის პრეზიდენტია საქართველოში და ველოდებით, რომ გარეჯის თემა შეეხებიან ჩვენი მთავრობის ინიციატივით. გამოიჩენს ამ ინიციატივას ჩვენი მთავრობა? გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ. არავითარ შემთხვევაში ეგერი მეგობრული ქვეყანა არ არის. არც რუსეთი, იქიდან სამაჩაბლო წაიღეს. იქიდან აფხაზეთ, სოჩა დაგვაიწყეს. ჩვენ რას ვაკეთებთ? ჩვენ ვინ ვართ? რას ვაკეთებთ? ეს თავრობა სანამ არ მოშორდება. მან არაფერი საშველი არ იქნება. ესენი არასდროს არ გაუყენება, ოღონდ ამათ ნავთობის სუმი გაიგო. ის რომელიც კილშია ვიღაშია, ალიოს ხო არ ატყეინებენ. ეს არის მეგობრული ქვეყანა. ამათონა ჰერეთია წაღებული და კაციშვილი ხმაც არიგეს. და დღესა გველაპარაკებიან ვითომ მოწმე და მეგობარი ქვეყანა. არავითარ სხვა გაუსაკუთრეს აზერბაიჯანს. ყველანაირად ჩაუგდეს ხელში, თუ რამე იყო. ჩვენ სოფრებს აღარ ეძახიან, რომლებიც აზერბაიჯანში რაღაცას ვესიდებოდნენ. გაუსაკუთრეს ეს ავტომობილების შემოყვანაზე ხო ჩვენ აღარა ვართ, არაფერზე. ესენი არიან მოხალატე მთავრობას, ვсё. კარგით, მადლობა. მადლობა თქვენ რომ დაგვიკავშირდით. 557-88-55-88 ზარებში ხშირია ხოლმე მრავალფეროვანი პოზიციები, შეფასებები, ამით არის ეს ეთერი გამორჩეული, რომ სრული თავისუფლებაა ყველა მოქალაქეს, ვინც დარეკავს, შეუძლია თავისი აზრი თქვას, ჩვენთან ცენზურა არ არსებობს, ამიტომ მადლობა ყველას, ვინც გვირეკავთ და თქვენს შეხედულებას გვიზიარებთ. დავით გარეჯი საქართველოა, ამავდროულად აზერბაიჯანი ჩვენი მეგობარია, ამ ლოზუნგით საჭიროა მოქმედება, მოქმედება და მოქმედება. და ბატონ ალიევთან უნდა დადგეს დღეს ეს საკითხი. ამის იმედი მაქვს მე ყოველ შემთხვევაში. ზარია, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. ერთადერთი გამოსავალია. ნაღი გავონეგენ საერთოდ. ვიზზე ამბობთ? მოცნებაზე. რა თქმა უნდა. მადლობთ თქვენ ზარისთვის, დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით. ჩვენ უკვე დასასრულისკენ მივდივართ. ინფორმაციის სახით უნდა გაგაცნოთ, რომ ობიექტივი ემზადება წინასააღდგომო ეთერისთვის. დაიწყო ძალიან ძიმე დღეები, ნებისკვირა და ჩვენ რამდენიმე დღეში გადავალთ უკვე რელიგიურ პროგრამაზე, წინასააღდგომო პროგრამაზე. შესაბამისად, ფილმები, რელიგიური გადაცემები იქნება ეთერში. ხოლო აღდგომას უკვე სადღესასწაულო პროგრამა გვექნება. ჯერჯერობით კი ამ დღეებში გავაგრძელებთ ჩვეულებრივად მაუწყებლობას. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის დასრულების შემდეგ უკვე ნინო მიქიაშვილი იწყებს საავტორო გადაცემას. გარკვეულ ინტრიგას დავტოვებ, რომ ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს ნინოს და არ გადართოთ, დაელოდეთ მის გადაცემას რამდენიმე წუთში. მადლობა, ილია ჩაჩიბაია, უძღვებოდი დღევანდელ ეთერს.